გამარჯობა. ეთერში ამთავარი 12-ზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაგაცნობთ. Ukrainuli ძალები რუსეთის ტერიტორიაზე წინ მიიწევენ. დილიდან კურსკის ოლქში უკრაინელებმა შეტევითი ოპერაცია განაახლეს. სხვადასხვა გამოცემა წერს, რომ ამ დროისთვის მთავარი ადგილი, რომელსაც უტევენ, არის დასახლება კორენევო, ქალაქ რილსკის მიმართულებით. არსებული ინფორმაციით, ამ ტერიტორიაზე რუსებმა უკრაინელების შესაჩერებლად რეზერვები შეიყვანეს. კურსკის ოლქში მიმდინარე სამხედრო ოპერაციის შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების გენშტაბი უკვე მესამე დღეა დუმს, თუმცა სხვადასხვა წყაროებსა და რუსებზე დაყრდნობით ცნობილია, რომ საბრძოლო მოქმედებათა მაღალი ტემპი კორენევოსთან ერთად შენარჩუნებულია სუჯაშიც. ამ ქალაქის დასავლეთ ნაწილს სრულად აკონტროლებს უკრაინის არმია. ბრძოლებია დასახლების სხვადასხვა რაიონებშიც. ნანიკო სისვაძე შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. რუსეთის ქალაქ სუჯაში ახლა უკრაინის დროშა ფრიალებს. უკრაინელები სრულად აკონტროლებენ ამ ქალაქს და მიმდებარე დასახლებებს. კურსკის ოლქში ახლა უკრაინელი დროშები სხვადასხვა ადგილას არის აფრიალებული და სწორედ ამ ფაქტმა გამოიწვია მოსკოვში სრული პანიკა და დაბნეულობა. ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები კეთდება თანამდებობის პირებისგან. ვლადიმერ პუტინი არ აღიარებს, რომ არის საგანგებო მდგომარეობა, თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, დღეს დილიდან მაინც მოუწია რუსეთს, რომ სწორედ კურსკის ოლქში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადებინა. თითქოს ახლა რუსეთი ცდილობს, რომ არ შეეტყოს მღელვარება და ამისათვის ვლადიმერ პუტინი დამატებით შეიარაღებულ ძალებსაც კი გზავნის კურსკის ოლქში. სულ ცოტა ხნის წინ ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ დაახლოებით 10 ჯარისკაცი ვაგნერის ქვედანაყოფ დან არის გაგზავნილი და გადასროლილი კურსკის ოლქში და ისინი იქ შეუერთდებიან, ასე ვთქვათ, რუს სამხედროებს. კონკრეტულად თუ რამდენი ადამიანი და ჯარისკაცი არის დაღუპული, ოფიციალური ცნობები ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით არ ვრცელდება, თუმცა ერთადერთი რაც ვიცით არის ის, რომ დაახლოებით 100-მდე რუსი ჯარისკაცი არის უკრაინელების მხრიდან ტყვედ აყვანილი. ძირითადად სამრეწველო ობიექტებზე მიაქვთ უკრაინელებს იერიში და ისინი მშვიდობიან მოსახლეობას არ ერჩიან. არაოფიციალური ცნობებით დაახლოებით 5-მდე სამოქალაქო პირი არის დაღუპული, დაჭრილი არის 31-მდე მოქალაქე. რაც შეეხება თავად რუსეთის პოზიციას, ისინი ამბობენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ვითარება დასტაბილურდეს კურსკის ოლქში. არ აღიარებენ მძიმე ვითარებას, თუმცა ადგილზე რაც ხდება და რა ვიდეობიც ვრცელდება ინტერნეტ სივრცეში და ასევე თუ რა განცხადებებს აკეთებენ ადგილობრივები, სრულიად საპირისპიროზე მეტყველებს ეს ყველაფერი. ჩვენ რამდენიმე ადგილობრივს მოვუსმინეთ, რომლებიც ამბობენ, რომ არ აქვს მათთვის მნიშვნელობა, თუ რომელი დროშა იფრიარებს ახლა კურსკის ოლქში. მთავარია იყოს მშვიდობა და ამიტომაც დასახმარებლად მოუწოდებენ უკრაინელებს, ვინაიდან მათ საკუთარი სახელმწიფოს იმედი აღარ აქვთ. Моего дома больше нет. Не могу это поверить. ჩემი სახლი აღარ არსებობს, ვერ ვიჯერებ. ყველანი წადით, როგორც შეგიძლიათ. ახლა ორმა ადამიანმა დამირეკა, რომ უბრალოდ რაღაც საბუთები უნდა აიღონ და მიდიან ისინიც. არ მჯერა ღმერთო ჩემო. Хоть забрать какие-то документы для людей, животных и так далее. Не бросайте животных тут, пожалуйста. Суджа. Обстановка. სუჯაში ვითარება მშვიდია. ახლა ცენტრში ვიყავი. პროკურატურა დანგრეულია. სამოქალაქო ადმინისტრაციის შენობაზე უკრაინის დროშაა გადმოფენილი. სამხედროები ბევრნი არიან, ტექნიკაცაა. ფოტოს გადაღება მინდოდა და ამ დროს ერთმა სამხედრომ დამიძახა საბუთები შემიმოწმა. უხეშად არ ულაპარაკია, მითხრა რომ გადაღება არ შეიძლებოდა. მე ვკითხე, ახლა რა იქნება, რა უნდა გავაკეთოთ მეთქი? მან მიპასუხა, უკრაინის ჰიმნი ისწავლეთ და რეფერენდუმისთვის მოემზადეთო. სიმართლე გითხრათ, უკვე აღარ ინტერესებს, რომელი დროშის ქვეშ ვიცხოვრებ. მთავარია, რომ მშვიდობა იყოს. თუ ჩვენები ვერ გვიცავენ, იქნებ უკრაინელებმა მაინც დაგვიცვან. იმ უკრაინსკი.
Урскис Олкши, Украинель би сам хедро операция крцел деба, и синиц армате би тахер хебен, схвада схва симахлепсе, да стратегиул объектепсе, армате би смихце вас, рогурцу кое вицит, и синиц срула да контроле бин калак суджас, да асебе Курскис Олкис титкмис талиан территориас, тумца параллелура, да асебе матаук цармате ба им территориебзе, садац амдени хнизган мавлобаши, русепс кондат оккупирабули, Донецкис Олкис мимартуле бит, матаукцум нишно Лавани Зарматеба, Амкавела Пермаке, Московши, Диди Дабнеулоба, Паника Гамоицуя, Владимир Путин и Кахта, Идзуле Булиро, Моицуя, Ушишуе, Бисабчос, Худома, Даман, Ирвел Сагитхат, Соред, Сауприса, Курскис, Улки, Арсена, Тумца, Стилопсрома, Хларше, Тхос, Дабнеулоба, Дагелоба, Испактиром, Вегара, Контроле, Свитаребас, Курскис, Улкши, Ман, Амкавела Перс, Уцода, Киевис, Режим, Маштабури, Провокация. Тумца параллелурат ухедав тром дамате бити шераге булицале битки гагзав намен Курскис Олкши, а местен дакавшире бит буне бревиа Владимир Путин из Амганс хаде бепсрам месарис провокация гамо ехмаурлен дасавлели партнёре би Америки шерте булиштаде бис царму матгенлоба официалур царму матгенлоба ром дат квестром даушве белия хвела из пакти ромосец Амкнисган молобаши Русети да Московиш чадиода шидобиани мосах Обесценяем, дека Украина ше, а ми томат ахла Владимир Путин изгнан схаде бебиарис минимум иронијули, а се тиарис. Да солели партнери бис, а мотзо да бебира чехе ба тавед Димитри Медведев изгнан схаде бас, а мант кварам Украинис а се т кмеде бебс арше гуебиен да аутиле бебиарис јериш се гаде сла, мант ирт кваре данун сарам ше се цле бебиа ше та беби ми данун Украинис схаде сла калакзе мачорис киевзе. Terrorist operation. Чуен Украинеле птангуакс коммуникация, ам конкретул операция стенда кавширебит. Раарис эс, расахис операция в сатаре бенда, рамиз не биакут. Амазе комментаре биз гакете бас тават Украинеле пс миуандоб. Мизаншец унерлик не баром, амазе саджарот сорет мати сауброн. Да ара чуен. Меунахе, русетис хели супле биз ганц хаде беби, иси немас провокация сетзахиян. Рац цини курия, им изгатвали сине битром, русетма, Украинис территориулим клианоба да суверенитети да аргуя. Да ори Тас тот хмедит среда на оккупирабули мисси территории. Саболо Джамши гадат хотелебеби имис шесахефру рогурц армартавс Украина тавис самхедро операциепс арис гадат хотелебеби, ромлепсац Украина тавадигепс. Чуен политика шики арафери шецрила. Кулисхопром Украинистуис аранайри шезгудва ардагвицесебия. Имастан дакавширебит ту рогурунда упасухон агрессиес. Украина сакс канонири уплеба дайцва сакутари тави, мачорис даартхас агрессорс миссаве территориазе. Еврокавшири агрзелепс Украинис легитимури уплебебис мхардачарас, русули агрессиисаган тавдацвиса да суверенитетиса да территориули мтлианобис агдгенис мстелобаши. Эс агарарис мхолод чуэни официалури территориебис дабрунебиса да нацистебис даджис операция. Шегуцлия да сачироца аджеркидев арсебул Украинис мицепзе шесла Одессамде, Харковамде, Днепропетровскамде, Николаевамде, Киевамде да упрошорсац. Шегуцлия да сачироца агият саубари моридебиса да дипломатиури ревенансебис гареше. Снобили хтеба ром асеве Курскис Олкши арис дачрили руси пропагандисти и журналисти. Евгений Подубни, рогурц пропагандистули медиа сашолебеби итхобинебиян, масак серьезули дамцоробеби, калотуинис травмада, сахицулебис мотехилоба и саватом капоши гадис мкурналубас, миси дгомареоба арис мдзиме, ра чехеба тават мис, астукат журналистур карьерас, чуен макуребосун давуд хретром, из ориятас руацлис агустосом шицихо, ашукебдас оред мимдинаре мовлене, пропагандистули гзебит, ис арис ერთ-ერთი სახელისუფლებო რუსული არხის ჟურნალისტი, ასეთი ავითარება Курскис ოლქში, როგორც უკვე ჩვენ მაყურებელს მოუყევით, იქ თითქმის სრულად დაკონტროლებენ უკრაინელი სამხედროები ვითარებას. Მადლობა, ნანიკოს ისვაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ქართული ოცნების ხელისუფლება ომის დაწყების დღე ისევ 8 აგვისტოს აღიარებს. Ისევე როგორც ამის მტკიცებას 2008 წლიდან მოყოლებული რუსეთი ცდილობს და საერთაშორისო საზოგადოებას არწმუნებს, რომ თითქოს რუსული სამხედრო ოპერაცია საქართველოს წინააღმდეგ ცხინვალის რეგიონში ქართული ოპერაციის საპასუხოდ დაიწყო და არა მანამდე, როგორც ეს რეალურად მოხდა. მთელი რუსული დეზინფორმაცია, პროპაგანდა და დიპლომატიური ძალისხმევა 2008 წლის ომთან დაკავშირებით ამ ტყუილზე აგებული. Სინამდვილეში კი 7
აგვისტოს დილით რუსეთის რეგულარული არასამშვიდობო სამხედრო ძალებმა როკის გვირაბის გზით საქართველოს საზღვარი გადმოლახეს და საქართველოს ტერიტორიაზე უკანონოდ შემოიჭრნენ. დილიდან სამთავრობო დელეგაცია მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე იმყოფებოდა, რას ამბობენ ხელისუფლების პირველი პირები. ნინო გაზდელიანი შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. თავდაპირველად თათია აქ ამოვიდნენ დაღუპულ გმირთა ოჯახის წევრები, გმირები, რომლებმაც ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე გაიღეს სამშობლოს დასაცავად და მისი ტერიტორიული მთლიანობისთვის უკეთესი მომავლისა და თავისუფლებისთვის დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს. აქ იყვნენ მათი მშობლები, მეუღლეები, შვილები, რომლებსაც ძალიან უჭირთ იმ დღეების გახსენება 16 წლის წინანდელი, როდესაც მათ შეატყობინეს, რომ მათი ოჯახის წევრები იყვნენ დაღუპული, თუმცა იმავდროულად ამბობენ, რომ ეამაყებათ ვინაიდან მათ საკუთარი სიცოცხლე სწორედ აგრესორის წინააღმდეგ ბრძოლას და სამშობლოს შესწირეს. გორის სატანკო ბატალიონში 406 ნომერი ტანკის ძღოლი საზაფირთველი ვინდა და მოუკვდეს. თემცმეტი წელი გაუხდა დღეს, რას დედას აღარ უნახია. 11 წლისა იყო უფროსი გია და 7 წლისა იყო უმცროსი გელა, რო ცხინვალიდან გამოვედით. ენდონილები ვარ ცხინვალიდან. და ვერ აიტანეს ეს ამბავი, რომ ოსებმა და რუსებმა ეს საქმე გავიკეთეს რა, გამოგასახლეს უფროსორად. და იმის შემდეგ სულ იმას ფიქრობდნენ, რომ ერთადერთი ჩვენი მსახური არის ჯარი, ჯარისკაცობა. ცხინვალში დაიღუპნენ, მათი გვამები არ არსებობს. ერთი დაკარგულებშია, მეორესი ყვეთა იყვანეს და დახვრიტეს და დასწვეს. ეგ არავინ არ თქვას გაიგე, რომ საქართველო დაესხა რუსეთს. ჩვენები ყოველთვის იცავდნენ სამშობლოს. რისთვისაც ჩემი შვილებმა სისხლი დაღვარეს, რუსებისკენ რომ მივდივართ, ეგ არ მომწონს მე. ჩემთვის მიუღებელი ეგ ამბავი. გავაწლები მოვა დრო ისეთი, რომ დააფასებენ ისე, როგორც საჭირო არის ჩემ შვილებს და არამარტო ჩემ შვილებს. გიორგი ყვეთა იყვანეს და ვერ დააჩოქეს და ასე გახდა გმირი. ციგანცდები იგივეა, ისე მძიმეა ჩვენთვის და რაც დრო გადის უფრო და უფრო მეტად მძიმდება რა თქმა უნდა და არ ვიცი, ჩვენთვის ყოველი აგვისტოს დასაწყისი უკვე მძიმე დიწყება ყოველთვის აგვისტო, თუმცა უმეტეს გიორგის აგვისტოში დაბადების დღეც აქვს. გიორგი ახლა 18 აგვისტოს 40 წლის გახდება. ამ ბიჭებს ეკუთვნით, რომ ყოველთვის იყვნენ მოგონებაში. უკანასკნელ თავიან სიცოცხლე გაწირეს ყველაფერს. წესით საქართველოს ისტორიაში უნდა შევიდეს იმ ხალხის და იმ ახალგაზრდების გვარი და სახელი და საერთოდ რომლებმაც სამშობლოსთვის დაძეს თავი. ესენი არავინ არ გაუყრიათ იქ ომში. ესენი თავის სურვილით, იმიტომ თავის სამშობლოს იცავდნენ. ჩემი შვილი დაჭრილი იყო და კიდე შედიოდა გამოყავდა ჯარისკაცების სანავთავში, არ მოხვდა ტყვია. мама ოლში დამეღობა და რაში შვილი მომეგდეს, ვერც მომავიტირე და ვერ შვილი რა. მაინც ბედნიერი ვარ, რომ საფავი მაინც ვისის არის რა. თანა უგზნობ ყველა ომის მონაწილის დედას თქმა ამ დიდ ტრაგედიას. ჩემი შვილი ომის მონაწილე არ იყო, მართალია. 2008 წლის 8 აგვისტოს ერაყში იმყოფებოდა სამშვიდობო მისიით, მაგრამ როცა დააკავეს, აიძულებდნენ, რომ ეთქვა თითქოს ომის მონაწილეც იყო და ოსების გენოციდში ძღებულობდა მონაწილეობას. თამათან რო არის თანამშრომლო, აწამეს. ჩემით მოკლეს რა. ქვეყნის ღირსების გულისთვის მოკდა. სიცოცხლე გასწირა მომავალი თაობისთვის, მაგრამ ღმერთმა ქნას, რომ მომავალი მაინც ნათელი იყოს. საქართველოს გმირი მებრძოლები იბრძოდნენ ერთმანეთის გვერდიგვერდ და დადგნენ სამშობლოს სადარაჯოზე, როცა კი მას გაუჭირდა. როცა 16 წლის წინ, 7 აგვისტოს, რუსეთმა გადმოლახა საქართველოს ტერიტორია და ფართო მასშტაბური თავდასხმა განახორციელა მეზობელ ქვეყანაზე. 7 აგვისტოს გუშინ პატივი მიაგეს დაღუპულებს, პრეზიდენტმაც, ასევე ოჯახის წევრებიც იყვნენ გასული საფლავებზე, ასევე სხვა ოპოზიციონერი დეპუტატები, პოლიტიკოსები.
დღეს კი 8 აგვისტოს ამოვიდნენ მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლები და მხოლოდ დღეს მიაგეს პატივი ომში დაღუპულთა ხსოვნას. ხსენ პატივი მიაგეთ აგვისტოს ომში დაღუპულ გმირებს, ყველას გახსოვს უმძიმესი ტრაგიკული დღეები. ეს დღეები ჩვენ ასევე სიამაყით გვახსოვს მდინარე მოდიდესი გმირობიდან, რომელიც ჩაიდინეს ჩვენმა სამხედროებმა. Таке дорцлат моначона патиმი უნდა მივაგოთ. მათ ქონდათ ოცნება, ეს იყო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი გმირობა უბრალოდ არ ჩავილის, საქართველოს ტერიტორია აუცილებლად აღდგება. საოკუპაციო ხასთან მყოფი მოსახლეობა უკვე დიდი ხანია ითხოვს თუ რატომ არ ჩადის და რატომ არ ხვდება მათ ქვეყნის პრემიერი. ჩვენ შევეცადეთ გვეკითხა პრემიერისთვის, თუ როდის აპირებს ჩასვლას ან რატომ არ ჩავიდა აქამდე, თუმცა ის ამ კითხვაზე უკვე აღარ გაჩერდა და ტერიტორია დატოვა. დღეს არის ძალიან საამაყო, იმავდროულად ძალიან მძიმე დღე, ვინაიდან ვიხსენებთ იმ გმირებს, რომლებაც საკუთარი სიცოცხლე შეწირეს სამშობლოს და მათი ოჯახის წევრებიც ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან რთული, რთულად გასახსენებელი, იმავდროულად არის საამაყო, ვინაიდან არიან ისინი იმ ოჯახის ახლობლები, იმ გმირების ახლობლები და იმათი ოჯახის წევრები, რომლებაც 16 წლის წინ სწორედ იბრძოლეს იმისათვის, რომ საქართველო დაეცვათ რუსული აგრესიისგან. მადლობა, ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გმირთა მემორიალთან მიტანილი გვირგვინების ფონზე გაკეთებული პრორუსული განცხადებები. ოცნების ხელისუფლება მათ ტრადიციულ პროპაგანდას არც აგვისტოს ომის ამ მძიმე დღეებში ღალატობს. ნაომარ გორში ხელისუფლების მაღალჩინოსნების ნაწილი დასავლეთს და რუსეთს კვლავ ერთ სიბრტყეზე აყენებს და კრიტიკულ მედიას თავს ესხმის. გიორგი ახალკაცი მუშაობს თემაზე და დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდდება. გიორგი, მოგუყევი უფრო ვრცლად, რას ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები? თათია, სულ ცოტა ხნის წინ გმირთა მემორიალთან გამოჩნდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. მათთან ერთად იმყოფებოდა რუსული კანონის მხარდამჭერი გიორგი სოსიაშვილი. ხელისუფლების წარმომადგენლებმა გმირების მემორიალი გვირგვინებით შეამკეს და რამდენიმე წუთში პრორუსული განცხადებები გააკეთეს. პირდაპირ თუ ირიბათ, ისინი ომის დაწყებაში წინა ხელისუფლებას ადანაშაულებდნენ. ზოგიერთი ისე შორსაც წავიდა, რომ თანაბარ სიბრტყეზე დააყენა როგორც დასავლეთი, ისევე ჩვენი ქვეყნის ოკუპანტი რუსეთი. განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდა გორი კასპის მაჟორიტარული დეპუტატი, რუსული კანონის მხარდამჭერი გიორგი სოსიაშვილი, რომელიც კრიტიკულ მედიას თავს დაესხა. პარლამენტარს არ მოეწონა ჩვენი შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ ექცევა საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებ ადამიანებს სათანადო ყურადღება და მაგალითად რატომ არ ჩადის იქ პრემიერ-მინისტრი, რომელიც თავადაც აღიარებს, რომ ერთხელაც არ არის ნამყოფი. გიორგი სოსიაშვილი წყობიდან გამოვიდა, მან დაიწყო მედიის ლანძღვა და ჩვენ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები გვიწოდა მაშინ, როდესაც გიორგი სოციაშვილი თავად იყო წინა ხელისუფლების მაღალჩინოსანი და ის სააკაშვილის ხელისუფლების დროს მუშაობდა მაღალ თანამდებობებზე, ისეთ თანამდებობებზე, როგორიც არის გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი და ასევე გორის უნივერსიტეტის რექტორი. სოციაშვილმა პოლიტიკური შეხედულებები მას შემდეგ შეიცვალა, რაც ქვეყნის მართველობის სადავეები ქართულმა ოცნებამა იყო. ჩვენი მტერია ვინ საქართველოს სუვერენიტეტში ერევა და ვინ საქართველოს შიდა საქმეებში ერევა. ყველაზე ახლა დასავლეთიდან უამრავი, ამერიკიდან უამრავი, ამერიკის პოზიცია ხალხში გაურკვეველია. ერთ სიტყვაზე დავაყენოთ რუსეთი და დასავლეთი. ერთ სიტყვაზე დავაყენე, ვინ საქართველოსთვის არ იქნება. პრემიერ-მინისტრი უახლოეს ხანში გვესტუმრება, სავარაუდოდ მე ვფიქრობ, რომ ალბათ მოივლის ამ საოკუპაციო ხასთან. თქვენ მოგეხსენებათ, ხრადვილი არ არის, წარმოიდგინეთ, ამხელა სამინისტროების მართვა. მე როგორც ვიცი, თბილისია, თუ არ ვცდები გმირთა მემორიალზეც და სასაფლაოზეც არის ასული. თითქმის 9 წელია ეს პრემიერ-მინისტრი და ამ დრომდე არ შეუსრულებია სიტყვა არ ჩასულა საოკუპაციო ხასთან. ვერ გიპასუხებთ, ბატონ პრემიერს უნდა ვკითხოთ, მაგრამ არა, დარწმუნებული ვარ, რომ ჩამოვა. ჩვენ ყავს მეგობრები, როგორც ევროპელები, ასევე ამერიკელები, ასე რომ ჩვენი მიმართულება არის ევროკავშირისკენ
ეს ყველანაირად დაამტკიცა. აგენტებს, მეგობრებს ეძახ, მეგობრებს აგენტებს ეძახ. აგენტებს არავის არ ვეძახით აბსოლუტურად. აგენტი არის აგენტი. მე წარმოვადგენ მთავრობას, რომელიც ორიენტირებულია თითოეულ მოქალაქეზე, საოკუპაციო ხასთან დავასრულებ. ეხლავე გეტყვით, უამრავი პროგრამით, ხარდაჭერით, განსხვავებით თქვენი ხელისუფლებისაგან, რომელმაც ლანგრით მიერ. თქვენ წარმოადგენთ იმ ხელისუფლებას, რომელსაც ჩვენათ მოიეზდათ. მე ვიყავი რესურს ცენტრის ხელმძღვანელი და გორის უნივერსიტეტის რექტორი თუ თქვენ სააკაშვილის ხელისუფლების დროს. მე დავდევდი ქართული ოცნების წარმომადგენლებს წინასაარჩევნო და ხელშუშლიდი კამპანიაში და თქვენ. თუ შეიძლება. მე გიორგი სოციაშვილი ავტორი ვარ ოკუპირებული ტერიტორიების ისტორიის. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არ უკვირთ, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები დომინოს პრინციპით აკეთებენ პრორუსულ განცხადებებს და ომის დაწყებაში ადანაშაულებენ კვლავ საქართველოს, ასევე ერთციპტყეზე აყენებენ დასავლეთს და რუსეთს. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, ის რომ ხელისუფლებას არჩეული აქვს, რომ ჩამოაშოროს ჩვენი ქვეყანა დასავლეთს და პირისპირ დატოვოს ოკუპანტ რუსეთთან, ამას მოწმობს ის რუსული კანონიც, რომელიც ცოტა ხნის წინ მიიღო ქვეყნის მთავარმა საკანონმდებლო ორგანომ, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ეს არ არის ქართველი ხალხის არჩევანი და ქართველ ხალხს უნდა დასავლურ ინსტიტუტებში ინტეგრაცია. ხელისუფლება უკვე წლები აგრძელებს რუსეთის პროპაგანდას იმისთვის, რომ საქართველოს არ კონდეს მომავალი, არ კონდეს ევროპული ინტეგრაციისკენ პერსპექტივა, ამისთვის აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს და ეს მისი განცხადებებიც ბოლოდროინდელი სწორედ ამას უკავშირდება. ანუ ერთ-ერთი მეორებს რუსულ პროპაგანდას, რომელსაც ვისმენთ უკვე რუსეთის განცხადების განმავლობაში. 16 წლის წინ რუსეთმა ომი დაიწყო იმის გამო, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი შეეჩერებინა. წლების განმავლობაში ჩვენ ვამბობდით, რომ რუსეთმა ამას ვერ მიაღწია, იმიტომ რომ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე დაწინაურდა. მაგრამ დღეს რუსეთი ხედავთ, რომ თავის მიზანს აღწევს, ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებული არის, ხელისუფლება მიზანმიმართულად გადადგა ნაბიჯები, რომელმაც ეს პროცესი დააბრკოლა. რუსული კანონი არის ის ძირითადი საფრთხე, რომელიც ქვეყანას ევროკავშირისაგან აშორებს და სიმბოლურია, რომ მტერი ვინც არის ამ ქვეყნის, იმ ქვეყნის კანონმდებლობა სამწუხაროდ იღებს საქართველო და 16 წლის შემდეგაც რუსეთი აგრძელებს სხვადასხვა ფორმით ინტერვენციას ჩვენი ქვეყნის საქმიანობაში, მათ შორის ამ კანონის მიღება, ანალოგიური კანონის მიღება არის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებში. საქართველოს უახლეს ისტორიაში დღეს ერთ-ერთი განსაკუთრებულად მძიმე დღეა. ზუსტად 16 წლის წინ ამ დღეს 36 სოფელი დაბომბა რუსულმა ავიაციამ, რასაც ემსხვერპლა 20-მდე ადამიანის სიცოცხლე. ამ მძიმე დღეს იხსენებენ ნაომარ ქალაქ გორში, თუმცა თქვენ მოისმინეთ, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს პრორუსული განცხადებების ფონზე, ხელისუფლების განცხადებების ფონზე, იმ ხელისუფლების, რომელმაც არჩევანი გააკეთა რუსეთზე, როგორც ამას არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, და ქვეყანას აშორებს დასავლურ ინსტიტუტებს. მადლობა, ეს გიორგი ახალკაცი იყო. დავიწყებული მსხვერპლი ბუჩამდე იყო აფხაზეთი. ამ ფილმის ჩვენება გამართა აგვისტოს ომის დაწყების 16 წლის თავზე თავისუფლების ინსტიტუტისა და აფხაზთა კრების მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე. ღონისძიებაზე ასევე გაჟღერდა დევნილთა უთქმელი ისტორიები. შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტიც დაესწრო. დღეს გამართება პრემიერა ფილმისა დავიწყებული მსხვერპლი ბუჩამდე იყო აფხაზეთი და ეს არის გაგრძელება ჩვენი უკვე ორწლიანი კამპანიის და ჩვენი გამოძიების ახალი მასალებით არის გამდიდრებული ეს ახლანდელი ფილმი. სიმბოლურია, რომ 7 აგვისტოს გამართება რუსეთის საქართველოს მიმართ ღია აგრესიის 16 წლის თავზე და მაშინ საქართველო გადარჩა 7 აგვისტოს და გადარჩა აგვისტოს ომის დროს და გადარჩა ქართველი ჯარისკაცების, პოლიციელების, მოქალაქეების ზოგადად გადოების მედეგობით და ასევე საქართველოს დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერით. ჩვენ მიზნად ახლა ვისახავთ, რომ ერთის მხრივ გავავრცელოთ ცოდნა რუსეთის დანაშაულების შესახებ და იმ შესახებ, რომ პუტინის გარეშეც, აი სუსტი ელცინის და ვითომ დემოკრატი ელცინის პირობებშიც საქართველო ესე დაისაჯა და რომ რუსეთის სუსტი რუსეთიც კი საფრთხეა საქართველოს სახელმწიფოს და საქართველოს სუვერენიტეტის. და მეორე მხრივ გვინდა, რომ ჩვენს დევნილებს გენოციდის გადარჩა
ჩენი მსხვერპლს მივცეთ საშუალება, რომ ამოთქვან თავის სათქმელი. 16 წელი გავიდა, რა თქმა უნდა, აგვისტოს ომიდან. ეს არის, ესე იგი, ცხინვალის ომი, მაგრამ უფრო ადრე იყო აფხაზეთის ომი, რომელსაც ერთი და იგივე ავტორი ყავს. დღეს ჩვენ გვინდოდა, ესე იგი, გვეჩვენებინა საზოგადოებისთვის ის ისასტიკები, რომელიც რუსეთმა ჩაედინა აფხაზეთში. კაცობრიობის ისტორიაში, ანუ გენოციდის ისტორიაში არ არსებობს ისასტიკები, რომლებიც აფხაზეთში არ მოხდა. და მოყვებიან თვითონ დაზარალებულები, მოყვება თვითხილველები. ეს არის ამ ფილმის, ასე ვთქვათ, მთავარი აზრი. სისხლიანი ანგარიშის წორება ბათუმში. მთავარი არხის ინფორმაციით, ბათუმში სროლისას სამი ახალგაზრდა დაჭრეს, სამივე მათგანი 25 წლამდეა, მათ შორის ერთი გოგო, ორი კი ბიჭია. სროლა კაჩინსკების ქუჩაზე ერთ-ერთ რესტორანთან მოხდა. ცნობილია, რომ სამივე დაჭრილი ამავე რესტორნის თანამშრომელია. თუ არის ცნობილი დანაშაულის მოტივი და დააკავა თუ არა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამნაშავე. თეა ვაშალომიძე შემოგვერთდება ახლა საქმის დეტალებით პირდაპირ ეთერში. რესტორანი ვარციხის მარანი დღეს დილიდან დაკეტილია. აქ მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ სამართალდამცავები. შემთხვევა გუშინ ღამით დაახლოებით 10 საათის შემდეგ მოხდა, როდესაც რესტორნის თანამშრომლები უკვე ტოვებდნენ რესტორანს. მათი სამუშაო დრო ამოიწურა. ისინი რესტორნის გარემ იმდებარე ტერიტორიაზე იდგნენ. სავარაუდოდ სამიზნე იყო სხვა. ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლილი ტყვია რესტორნის სამ თანამშრომელს მოხდა, მათ შორის ორ ბიჭს და ერთ გოგონას. მათ ჭრილობები ფეხის არეში აქვთ მიყენებული. ორ მათგანს დაჭირდა სამედიცინო დახმარება. რაც შეეხება ფაქტს, თვითმხილველები ამ ფაქტის თაობაზე არ საუბრობენ. მათვის უცნობია მოტივი და მიზეზი, რა იყო გასროლის. ადასტურებენ იმას, რომ სავარაუდოდ სამიზნე იყო სხვა. გავიგე, მაგრამ არ შეიძლება. არ შეიძლება, აი ახლა მოასწავლეს მუშაობას, მოასწავლეს. ეს თანამშრომლების ადიყნენ. თანამშრომლები უკვე დავდიოდი გარეთ, იმედი ტაქსი გამოძახებული იყო, მოვიდა ტაქსი და უცხოდ მოხდა ყველაფერი. ანუ გარეთ იდექით? გარეთ ვიდექით, ზოგი ვიყავით, მაგრამ აგენი ადრე აქ ზედაზეა გარეთ. და აქ რომ გამოიძახეს და აქ რომ გამოვიდნენ, უკვე და მანქანამ ჩამოიარა. მანქანამ ჩამოიარა. არაფერი არ გამოიარა. ეს არ მუშაობს. გუშინ იყო ფერი ხამის განმავლობაში სამართალდამცავები? თანამშრომელია დაჭრილი. დიახ, დიახ, ზუსტად 5 წუთი გამოვიდა, ტაქსი ელოდებოდა და კივილის ხომ უკვეს, აი მეგონა რაკეტები გვეგონა. ვაიმე დედამიშველა და შემოვიდა თანამშრომელმა დაჭრესო. ხოდა სკორი გამოიძახეთ და ამ მეტი არაფერი არ მეცი. ჩვენი ინფორმაციით სავარაუდოდ დამნაშავე ამ დროისათვის იდენტიფიცირებული არ არის. სამართალდამცავების მიერ მიმდინარეობს ოპერატიული საგამოძიებო მოქმედებები. მადლობა, ბათუმიდან თეა ვაშალომიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამერიკის პრეზიდენტ ჯო ბაიდენის განცხადებით ის არ არის დარწმუნებული, რომ დონალდ ტრამპის საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხების შემთხვევაში ძალაუფლების მშვიდობიანად გადაცემა მოხდება. თეთრი სახლის ლიდერი CBS News-თან ინტერვიუში გამოეხმაურა ტრამპის კომენტარს იმასთან დაკავშირებით, რომ ერთადერთი გზამის დასამარცხებლად არჩევნების მოპარვაა. მარტში დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ თუ ის 2024 წლის არჩევნებში დამარცხდა, ამერიკის საავტომობილო ინდუსტრიისთვის და ქვეყნისთვის სისხლის ნიაღვარი დადგება. კომენტარები ბაიდენმა და მისმა საარჩევნო შტაბმა მკაცრად გააკრიტიკეს და განაცხადეს, რომ ყოფილი პრეზიდენტი პოლიტიკური ძალადობის წახალისებას ახდენდა. თუ ტრამპი წააგებს, არა ვარ დარწმუნებული, რომ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემა მოხდება. ჩვენ კიდევ საკმარისად სერიოზულად არ ვუყურებთ მის სიტყვებს. მას ნათქვამი აქვს, რომ თუ წააგებს, სისხლის ნიაღვარი დადგება. არ შეიძლება საკუთარი ქვეყანა მხოლოდ იმ შემთხვევაში გიყვარდეს, თუ არჩევნებს მოიგებ. ირანის ახალმა პრეზიდენტმა აიათოლა ხამენეის თხოვა გამანადგურებელი უკუშედეგის თავიდან ასარიდებლად ისრაელთან ომი აირიდონ. ამის შესახებ დასავლეთში მოქმედი ირანული გამოცემა მედია წყაროებზე დაყნობით წერს. მედიის ცნობით ფეზეშქიანი შიშობს, რომ ისრაელი საპასუხო იერიშებს ირანის ენერგო ინფრასტრუქტურაზე მეიტანს, რაც ქვეყნის ეკონომიკას დააზიანებს. დასავლური მედიების ცნობით ირანმა შესაძლოა ისრაელზე მასშტაბური პირდაპირი თავდასხმა გადაიფიქროს, თუმცა საფრთხე დარჩება
ლიბანში მოქმედი ჰეზბოლა. CNN-ის წყაროებზე დაყრდნობით წერს, რომ ჰეზბოლა სავარაუდოდ ისრაელზე იერიშს მაინც მიიტანს. ისრაელმა ამერიკას აცნობა, რომ ჰეზბოლა არაპროპორციულად მაღალ ფას გადაიხდის, თუ მშვიდობიან მოსახლეობას თავს დაესხმება. ხამენიესთან შეხვედრისას პრეზიდენტმა მასუდ ფეზეშკიანმა მოუწოდა 98 წლის მმართველს აიათოლა ალი ხამენიეს თავი შეიკავოს ისრაელზე ირანის პირდაპირი თავდასხმისაგან, რათა თავიდან აიცილოს დაძაბულობის ესკალაცია არასასურველ ომში. მან გააფრთხილა ხამენეი, რომ ამ პოტენციურმა კონფლიქტმა შეიძლება სერიოზულად შეაფერხოს მისი პრეზიდენტობა და მნიშვნელოვანი პრობლემები გამოიწვიოს. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ისრაელის გადაწყვეტილება მკაცრი საპასუხო თავდაცვა განახორციელოს ირანის ეროვნულ ინფრასტრუქტურაზე შეიძლება დააზიანოს ირანის ეკონომიკა და მოიწვიოს ქვეყნის კოლაფსი. ერთ-ერთი წყარო ცნობით ლიბანში დაფუძნებული დაჯგუფება ჰეზბოლა ბევრად უფრო ჩქარი ტემპით გეგმავს და ელის ისრაელზე იერიშს ვიდრე ირანი. წყაროების თქმით, პარალელურად ირანი კვლავ ფიქრობს ისრაელისადმი საპასუხო გეგმებზე. ერთ-ერთმა ამერიკელმა სამხედრო მაღალჩინოსანმა CNN-ს უთხრა, რომ ირანი ნაწილობრივ მოემზადა, თუმცა მასშტაბური დარტყმისთვის სრულ მზადყოფნაში არაა. რეგიონში ირანის უძლიერესი მარიონეტი ჰეზბოლა და თეირანი შესაძლოა იერიშთან დაკავშირებულ სამომავლო გეგმებს ერთად სულაც არ განიხილავდნენ. ეგვიპტემ ისრაელსა და ირანს შორის არსებული დაძაბულობის ფონზე ავიაკომპანიებს მოუწოდა დღეს 3 საათის განმავლობაში ირანის საჰაერო სივრცეში ფრენებისთვის თავი აერიდებინათ. პილოტებისთვის გაგზავნილ გამაფრთხილებელ შეტყობინების თანახმად ინსტრუქცია ძალაში იყო ადგილობრივი დროით, დილის პირველი საათიდან 4 საათამდე. დამატებითი დეტალები ამ შეტყობინების შესახებ არ გავრცელებულა. ვენაში ამერიკელი პოპ-ვარსკვლავის ტეილორ სვიფტის 3 კონცერტი ტერორისტული საშიშროების გამო გაუქმდა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ამის შესახებ შოუს ორგანიზატორი საუბრობს. ავსტრიის პოლიციამ განაცხადა, რომ ტერაქტის მომზადებაში ეჭმიტანილი ორი პირია დაკავებული და ერთ-ერთ მათგანს, ავსტრიის 19 წლის მოქალაქეს, ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს ამჟამინდელი ლიდერის მიმართ ერთგულების ფიცი აქვს დადებული. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.